თუ დაედო მადლობელი თუ დაი ამან. ენა ტანკ მურეწი. ვამოკოე ტანკ. ვამოკოე და მურეწიე ჩქი მჯიმა. ღვიჯა კვარაცხელია კი. ღვიჯა კვარაცხელია სკიბიდი ლევანდოვსკია. გაგნი ბიჭო ეს ტანკი წაიღე იქით საიდანაც მოიტანე, აიღე მერვე თაობა მე. ებრებ მაცა მე დავაი და. კითხვა აქვს ჩემ ძმა. ო რაიო? ხომ არ შაიღუტუნე? დამიღუტუნე თუ არა? დამიღუტუნებ? კითხვა ასეთია. რამდენი ბალახი გვაქვს მამალ? რამდენი მამა ბალახი ყავსო? რამდენი მამალი მოაქვს ბალახს? ა რამდენი მამალი მოაქვს ბალახს? ბალახს მამალი მხოლოდ გაზაფხულობით მოაქვს. ჩამჭრელი კითხვა აგი. აგი არის მატყუარა კითხვა. მატყუარა კითხვა. ვა ვა! ენა მირე! ერაკ! ერაკ ოფე. სო მეურქდედო. T54 დოუშ ნა ნა! T54 აუ აი მე ამწიეს ბიჭო, ამწიეს. გაქციეს მაგათი დედა არის. გამწევენ მაგათი დედა არის. ცოტა კრუასანს გავკიშკავ. აგერ გებათ. აგერ სადა ხარ? აუ დარღეული გაქვს შენც კაროჩე. კაროჩე პიზდეცია რა. ვერ გევიქე ციგა. გაქცევა. აღარ ახარ. ბიჭო გზადნით ვერ წერდი კარგი. გზადნით ბიჭო ჟირ მოგება მოკლ და ვამეურს ესე იგი ლაფებ. კან. აგი ნახე აგი გავაგრძელოთ ჩვენ კითხვაზე მსჯელობა და რამდენი მამალი მოაქვს ბალახს? აგი არის მაკრატელის პირდაპირ ჭრის. ჭრის, მარა ბალახი ისეთია სარეველა ბალახიც არის. სარეველა ბალახიც არის, რომელიც არ იწვილება. არ იწველება, არა. არ იწველება. მაგის მოაქვს ძე. ძე მოაქვს ძროხას. ძე მოაქვს. ძე მოაქვს ძროხას, იკვებება ბალახით, შესაბამისად ბალახს მოაქვს რძე. ბალახს მოაქვს ძე. მეთანხმები ლაშა? გეთანხმები ეგა. ბალახს მოაქვს ძე რომელიც. რა არის რძე, ჩემო ლაშა? რძე არის თეთრი. რძე არის თეთრი, რძე არის ძროხას. თეთრი არის არა ძროხა შავი ცურებია ძროხას. ძროხასი არის რძე. ძროხა ჩემია არა არა რძეა ჩემი თორე ძროხა მე რა მინდა კაცო. ხა რა თმინდა თუ არა რძე ყავს. რძე ყავს და ძროხა არა ყავს. რძე არის კიდო რის? რძე არის თხისი. რძე არის თხისი, რძე არის ყველაზე მთავარი რძე, იცი რომელია ჩემო ლაშა? ყველაზე მთავარი რძე არის დედის რძე. რო გაიმშალო. შენ მე მითხარი და გავფერ. შეიძლება იგი მეორე შორეული ჩათვა. ჰა, ყორებული სახაც რა უმედრობელი. რძე არის ბევრი. რა? რძე. ძროხა. ძროხა არის რძე. ხო, ხარ ვინმე საპარაკობ. ძროხაში არის რძე. აი. რძე არის ძროხაში. რძე არის ძროხაში პირდაპირ. პირდაპირ და რძე არის თხაში. რძე არის ბე. რძე არის ბევრნაირი. რძე არის ნუშის რძე. მოდი ველაპარაკოთ ახალ თემაზე ვაგონზე. ვაგონი არის ბევრი. ვაგონი არის არ ქმაც არის სო მუჭო კიჩა თე აყვავებული თენა. არიან. მუჭო. მუჭო კი მჯი მაგას. მოკლად ებრი კაცი δεგვიბრიდნენ რა. იდე იწეს ბიჭო. კაცი δεგვიბრიდნენ? კაცი δεგვიბრიდნენ. ერთმა ჩემ ო დედო შემომაფრინდა. აი ეხა დედო ინტერნეტი წავიდა ბიჭო. ბიჭო. დედო. აქ არის ჩვენი დასასრულიო ბიჭო.